c'est le club aujourd'hui de soir, autre le soir, c'est toi aussi, quand tu m'en donnes. Δεν θα μου πείτε που λέω εγώ ρε σαν βρεύω του πόντι στις μοκαλακέρα. Თერთმეტ თებერვალს ევროპის მასშტაბით აღინიშნება 112-ის დღე. Ეს უნიკალური ნომერი მოქალაქეებს აკავშირებს საკუთარ პოლიციელებთან, ექიმებთან, მეხანძრეებთან და მაშველებთან. ცენტრის თანამშრომლები დღეღამეში დაახლოებით 25000 ზარზე ახდენენ რეაგირებას, რაც ნიშნავს, რომ ამ ცენტრის თითოეული თანამშრომელი არის საკუთარი საქმის ჩემპიონი. Მე ვულოცავ ყველა მათგანს 112-ის დღეს. საქართველოში უკვე მესამე წელია, რაც აღინიშნება დღევანდელი დღე, რომლის ფარგლებშიც განხორციელდა საინფორმაციო საგანმანათლებლო კამპანია სკოლებსა და აეროპორტში, ასევე ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლაში წარმატებული ოპერატორები დაჯილდოვნენ მინისტრის მადლობის სიგელით. განსაკუთრებით აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ 112 ტურისტებს და საქართველოს ტერიტორიაზე მაღალმთიან და რისკიან ზონებში გადაადგილებულ მოქალაქეებს შესთავაზებს დაკავშირების ახალ ალტერნატიულ არხს, რაც გულისხმობს სატელიტური მოწყობილობის, ეგრეთ წოდებული GPS ტრეკერებით 112-ზე ცდომის უზრუნველყოფას იმ გეოგრაფიული ლოკაციებიდან, სადაც არ ვრცელდება მობილური ოპერატორების დაფარვის ზონა. ეს GPS ტრეკერი განკუთვნილია მთიანი რეგიონებისთვის, სადაც არ არის მობილური დაჭერა. ეს ტრეკერი უკავშირდება სპეციალურ სატელიტებს, ირიდიუმის სატელიტებს, რომლის დახმარებითაც პირდაპირ აგზავნის SMS შეტყობინებებს. ასევე SOS ხილახს, რასაც ხედავთ. ამ SOS ხილახზე დაჭერის შემთხვევაში ტრეკერი SOS განგარს აგზავნის სატელიტზე ნებისმიერ პირობებში მთავარია ჩანდეს ცა. ოჯახური ძალადობის გამო შემოსული ზარის წარმატებით მართვისთვის შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ გადმომეცა მადლობის სიგელი, რისთვისაც მადლობას უხდი შინაგან საქმეთა მინისტრს ბატონ ვახტანგ გომელაურს.